მე მინდა ვთქვა კიდევ ერთი რამე, რომ დღეს თურმე თქვენ გყავთ 54 პრეზიდენტი, რადგან ამ სასამართლომ გადაწყვიტა, რომ კანდიდატი და პრეზიდენტი ერთი და იგივე არის. მე ვემორჩილებოდი აქამდე კანონს, სრულიად კანონს, რომელიც მე უნდა რა უნდა გამეკეთებინა კანდიდატის რეგისტრაციისთვის და რა უნდა გამეკეთებინა პრეზიდენტობის ოსით. ამიტომ სხვა ნაბიჯი არ გადამიდგამს, თუმცა ერთი ნაბიჯი გადავდგი. ეს იყო მისვლა საფრანგეთის საელჩოში და შეტანა დათმობის თხოვნაზე, რომელიც დაკმაყოფილებული იქნებოდა იმ დღესვე, როცა საქართველოს მოსახლეობა ამირჩევდა პრეზიდენტად. ეს იმათთვის ვამბობ, ვინც ავრცელებს რაღაცა ხმებს, რომ მე არ ვთმობ, არ მინდოდა დათმობა, არავითარი პრივილეგიები სხვათაშორის არ არის. ამასთან ერთად ეს არის სუფთა მორალური ჩემი დამოკიდებულება საფრანგეთთან და პოლიტიკური მიგრაციის, ასევე ჩემი ოჯახის ბევრი რამე. ამიტომ მე ვთვლიდი, რომ ეს არ უნდა დავთმო, სანამ კანონი არ თხოვს, რომ დავთმო. მაგრამ ეს არის მტკიცებულება იმისი, რომ შეტანილი იყო და დროულად შესრულდებოდა იმ დღესვე, როცა ვიქნებოდი არჩეული. რაც სასამართლომ არც მკითხა, არა ინტერესებდათ და ამბობდნენ, აცხადებდნენ, ამტკიცებდნენ, რომ შეუსრულებადი არისო. ისე რომ არ მკითხავთ არც ერთხელ. ანუ ეს არის მტკიცება, მაგრამ მე არ გამომდივარ ორმაგი მოქალაქეობიდან. ამას დაუბრუნებ საფრანგეთის საელჩოს, იმიტომ მე ვთვლი, რომ ამ ქვეყანაში არიან ბევრი ემიგრანტები, რომელსაც აქვთ ასევე ორმაგი მოქალაქეობა და არ არის სწორი, რომ ეს იყოს უარყოფილი დღეს დღევანდელ საქართველოში. მე ვარ მათი წარმომადგენელი და არა მხოლოდ აქ მყოფი საქართველოსი. ბრძოლა ცხადი არის, გრძელდება. რა ფორმით იქნება არ ვიცი, რადგან ჩვენ წავედით წრეზე, ჩვენ დაუბრუნდით იგივე იმ სიტუაციას, რაღა სააკაშვილი, რაღა ივანიშვილი, დაუბრუნდით იგივე სიტუაციას, არ გამოსულ ვართ. ვართ კიდევ პოსტსაბჭოთა თუ საბჭოთა სივრცეში, როდის გამოვალთ არ ვიცით, მაგრამ ვისაც აქვს იმისი სურვილი, იმისი ნება, იმისი ჟინი, რომ ვიბრძოლოთ, რომ იყოს ეროვნული ბრძოლა იმისთვის, რომ საქართველო მართლა შედგეს ერთ დღეს როგორც თავისუფალი დამოუკიდებელი სახელმწიფო, იმათთან ერთად გაგრძელდება ბრძოლა, როგორც გრძელდებოდა 9 წლის მანძილზე სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, რადგან იმან გადაუხვია თავის დაპირებებს. ამ ახალ ხელისუფლებამ ბევრად ადრე გადაუხვია თავის დაპირებებს. ანუ ბრძოლა, როგორც ჩანს, ხვედრი არის საქართველოსი, ხვედრი არის ჩვენი, ყველა იმასი, იმათი, ვინც უნდა, ვინც ოცნებობს მართლა თავისუფალ საქართველოს.